გამარჯობა, ქალბატონო თამარ, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. საუბარი დავიწყოთ ბოლო ინფორმაციის მიხედვით. როგორც ცნობილია, დანაშაულის ნიშნების არსებობის გამო ცხინვალის დე-ფაქტო პროკურატურამ თქვენს წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე უკვე ოფიციალურად დახურა და შესაბამისად აქვე გილოცავთ ამ ექვსწლიანი ბრძოლის შემდგომ გამარჯვებას. Madlova, madlova molotsvistvis, mozoristvis, da imistvis rom sul iqavi zainteresebuli chemi sakmit da ekhlas zainteresdit. Am 6 წლის განმავლობაში როგორი იყო თქვენი ყოველდღიური ცხოვრება და ერთგვარად აი ბრძოლაში გატარებული დღეები რომ მიმოვიხილოთ. Საქმეების აღძრა თავიდანვე უკავშირდებოდა ჩემს აქტიურობას. ეს რა თქმა უნდა არ იყო გაფორმებული ქაღალდები, თუმცა სასამართლოებზე არ მალავდნენ პროკურატურის წარმომადგენლები, გენერალური პროკურატურის წარმომადგენლები, რომ თუ კი მე შეწყვეტი აქტივიზმს, ისინიც შეწყვეტდნენ საქმეებს და მიდებოდნენ მშვიდ ცხოვრებას. პირველივე დღეებიდან მე ვცდილობდი დამემტკიცებინა, რომ ვიყავი უდანაშაულო, ამისთვის დამჭირდა წლები, არაერთი სასამართლო სხდომა, ნერვიულობა, თუმცა არაფერს არ ნანობ. ხვალად ჩემი ძლია, რომ იგივე ენერგიით შეუდგე ბრძოლას. თუ კი მე გავტყდებოდი ან დავთანხმდებოდი შემოთავაზებას, რომ პრეტენზია არ ექნებოდა თუ რაც თქვი, რომ შემეწყვეტა აქტიურობა, ეს ნიშნავდა, რომ ისინი მე სამუდამოდ გამაჩუმებდნენ. ვცხოვრობდი იმედით, რომ დამტკიცებინა უდანაშაულობა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცოტა ადამიანი მიჭერდა მხარს და ფიქრობდა ჩემსავით, კიდევ უფრო ცოტა ფიქრობდა, რომ აზრი ჰქონდა ბრძოლას, მაგრამ აი მაინც გავიმარჯვე. როგორ ცხოვრობდი, ვიტყვი, რომ ძალიან აქტიურად. მე მგონი ყველაზე აქტიური ადამიანი ვიყავი ამ რაიონიდან, ამას მოწმობს მაგალითად სასამართლოების პარალელურად სხვადასხვა ღონისძიებებში ონლაინ მონაწილეობა, ტრენინგებში, კონფერენციებში მივიღე რამდენიმე ჯილდო ამ პერიოდში. ვიყავი ჩემი საყვარელი საქმიანობებით, საშინაო საქმიანობებით დაკავებული, სცენარეები, სმოვლა, შინაური ცხოველები, ხელსაქმე, რაც ჩემი შემოსავლის წყაროდ ვაქციე შემდეგ. ალბათ ერთადერთი ადამიანი ვარ, ვისაც არ აქვს აქ მცხოვრებლებიდან, ვისაც არ აქვს დევნილი სტატუსი. მე დევნილი სტატუსიც კი არ ამიღია, რა კი აქ ცხოვრობ, არც სხვა რამ დახმარებები. ამიტომ ჩემი პრეტენზიები და კრიტიკა და შენიშვნები არის სრულიად ლეგიტიმური, იმიტომ რომ მე ჩემს გარშემო მინდა მქონდეს პირობები ნორმალური ცხოვრების. ქალბატონო თამარ, რაც შეეხება საქართველოს მთავრობის პოზიციასა და ნაბიჯებს ზოგადად ამ წლების განმავლობაში, როგორც ცნობილია, 2017 წელს თქვენი გადაცების თაობაზე ინფორმაციის მიღების შემდეგ დაიწყო გამოძიება საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავისუფლების უკანონო აღკვეთის ფაქტზე. რა რეაგირება და პრაქტიკაში რა გაგრძელება მოჰყვა ამ საქმეს, ესეც რომ გითხრათ, როგორ განვითარდა მოვლენები? გამოძიება დაიწყო მაშინდელი სახალხო დამცველის მიმართვის შემდეგ, მოგვიანებით, რამდენიმე თვის დაგვიანებით, რა კი თავად არ დაინტერესდნენ ასეთი ფაქტით, რომელიც გახმაურდა, რომელზეც არ ვიცი, არ დარჩა ადამიანი, ვისაც აინტერესებს სამხრეთ ოსეთი და ეს არ გაიგო, თუმცა არ იყო მაშინ დაინტერესება ხელისუფლებისგან. სექტემბერში დაიწყეს, თუმცა გაყინულია არნაირი გამოკვეთილი ყავთ დამნაშავეები, თუმცა არ ვიცი რა უშლით ხელს, თუნდაც ფორმალური სასამართლოს ჩატარებაში. Убрало тагицра დაიწყო გამოძიება და არაფერი. Და თქვენ ასევე განაცხადეთ, რომ უკვე მას შემდეგ, რაც
de facto procuratura თქვენს წინააღმდეგ სიცხლის სამართლის საქმე უკვე ოფიციალურად დახურა. თქვენ განაცხადეთ, რომ რეაბილიტაციის უფლებისთვის გააგრძელებთ ბრძოლას ამ ნაწილსაც, რომ გვითხრათ ერთგვარად თქვენს სამომავლო გეგმებზე რა საპირებთ. Აუცილებლად ვიბრძოლებ რეაბილიტაციისთვის, რომელიც გულისხმობს მორალური და მატერიალური ზიანის ანაზღაურებას. Თქვენ ხშირად აშუქებდით ჩემს საკითხს და მოგხვდებოდა თვალში, რომ მუდმივად მეხმარებოდნენ მატერიალურად. Ძალიან ბევრი ადამიანი მეხმარებოდა იმისთვის, რომ მე ადვოკატის დაქირავების საშუალება მქონოდა. Და ეს არის რამდენიმე მილიონი თანხა რუბლებში. ასევე მორალური ზიანის ანაზღაურებას მოვითხოვ. მთელი ეს პერიოდი კონტროლირებადი მედია ცხინვალის დაკავებული იყო ჩემზე სიბინძურეების, ცილისწამებლური მასალების გამოქვეყნებით. აუცილებლად მოვითხოვთ ამის უარყოფას. ასევე დღემდე არ მაქვს მაგალითად დაბრუნებული, არ მიბრუნებენ პირად ნივთებს, რომელიც 2017 წელს ჩხრეკვის შემდეგ გამოიღეს, როგორც ნივთმტკიცებები ცილისწამების. არც პასუხსმგებლებია, რატო არ მიბრუნებენ. ამას დავიბრუნებ, თუ კი რამ გაფუჭებულია და იქ გაფუჭებული და ვადა გასული იქნება, იმის კომპენსაციასაც მოვითხოვ. ჯერ არც პასპორტი მაქვს და დოკუმენტები, რომ დავტოვო აქაურობა, მაგრამ ვიდრე ამ ეტაპს არ გავივლი, ფიქრობ, რომ თლა უსაფრთხო არ იქნება. ჩემი აქაურობის დატოვება შეიძლება შემდეგ უკან შემოსვლაში შემექმნას პრობლემა. Da, bolos, calbatono, tamar, ținac, ithuis, dros, ertgore, taicet, sau baritu, rogor, vitareba, ahal, gorsi, bolos, lebiscan, lobaši, schwasua, interviu, spar, lebiscan, schwasua, sau bria, amaze, rom, mosahleo, biscan, practiculat, tats, lilia, ahal, gori, tamachoris, cansa, utrebitum, suavai, o situație, pandemii, dros, chaget, ilobis, dros, izolații, dros, ertgore, drom, șia, jamot, ahla, rogori, vitareba, ხარება გულისხმობ როგორც ჰუმანიტარულ ასევე საყოფაცხოვრებო მდგომარეობას და ამ მხრივ საქართველოს მთავრობის მხრიდან რა ნაბიჯები თუ პოზიციები იქნებოდა მნიშვნელოვანი. Ზუსტად თქვენთან ჩაწერამდე მე ვიყავი საავადმყოფოში, მჭირდებოდა ექიმის დახმარება, თუმცა ადგილზე არ დამხვდა არც ის ექიმი, რომელიც მჭირდებოდა, არც მისი ექთანი შუა სამუშაო პროცესში, არც მთავარი ექიმი. Და ეს არის ყოველდღიური ცხოვრება ჩვენი რაიონის. Ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც აქ ადამიანებს ცხოვრება არ უნდათ. მე არ ვსაუბრობ კულტურა, განათლებაზე, სპორტზე, ვსაუბრობ ჯანდაცვაზე, რომელიც ფინანსდება რამდენიმე ათეული მილიონი, თითქმის 100 მილიონი რუბლი აქვს დაფინანსება საავადმყოფოს, სადაც უკვე ომის შემდეგ 15 წელი აპენდიციტის ოპერაციაც კი არავისთვის არ გაუკეთებიათ. ბავშვი არ დაბადებულა. კბილის ამოღება არის საფრთხილო და შეიძლება უფრო გართულებები გამოიწვიოს. ერთადერთი ეს არის კორუფციის ბუდე და ეს არის მიზეზი, რის გამოც აქ ადამიანებს, რომლებიც საკუთარი ოჯახის წევრების შვილების განსაკუთრებულად მომავალზე ფიქრობენ, აქ ცხოვრება არ უნდათ. ჰუმანიტარული ხა რაც გზა გაიხსნა, ყოველი თვე 10 დღე გზა გახსნილია და აქვთ ადამიანებს მოძრაობის უფლება, ექიმებთან კონსულტაციის, ოპერაციებს იკეთებენ მესმის, გადაუდებენ ქიმიოთერაპიის კურსებს იტარებენ, ამისთვის მიდიან კიდევ. ასევე პროდუქტებს ყიდულობენ, აქეთ აკითხავენ. ამ ხრივ ცოტა გამოსწორდა მდგომარეობა, თუმცა არის პრობლემები, რომლებიც რჩება გადაუწყვეტად. საქართველოს ხელისუფლება არ ჩანს მათი აქტიურობა, ჩვენთან არ ჩანს მათი აქტიურობა. ეს შეხვედრებიც ერგნეთში, ჟენევაში, რაღაცა რაკი გზა არის გახსნილი, ჩვენმა პრობლემებმა გადაიწია, სხვა პრობლემებით ჩანაცვლდა, ასე რომ თითქოს გზა იყოს მთავარი პრობლემა და მთავარი
საფიქრალი ამაზე შეჩერდა ორივე მხარე და თითქოს პრეტენზიები აღარ უნდა ქონდეს, მაგრამ მაინც აი მე მაწუხებს ის, რომ აქ ყველაფერში ფული უნდა გადაიხადო, მაგალითად სამსახური რო დაიწყო, მე ხა სამსახური არ მაქვს აქ. სამსახური რო დაიწყო, რამდენიმე თვის ხელფასი წინასწარ უნდა დაუპირდე ხელისუფალს. ან ხბო უნდა ჩუქო, ესეთი ფაქტებიც არის, რომ ხბოს ჩუქნიან. ხბო ეხა უბრალოდ ძალიან გავრცელებული არის, ბევრისგან მოვისმინე, რომ ხბოს იღებენ ქრთამად. ხანდახან ფიქრობ, ღირს კი აქ ცხოვრების გაგრძელება. აი მართლა უკვე ფიქრობ, მე ამდენი წელი იმ წლებშიც კი, როცა საშიში იყო, როცა იყო გაურკვევლობა, როცა ჩემი შვილი იყო მცირეწლოვანი და სრულიად მარტოს უწევდა სახლიდან სკოლამდე გავლა და მე სკოლაში მარტოდ მარტოს კლასში ჯდომა, მაშინ არ ვიფიქრია, რომ არ ღირდა ჩვენი აქ ცხოვრება, მაგრამ ეხლა უკვე ფიქრობ, აი და რა შემდეგ რა იქნება, არაფერი. ვინც არის ყოჩაღი, მარჯვეა, ძალიან კარგად გრძნობენ აქ თავს, გამოცდილების, განათლების გარეშე იკავებენ კორუფციული გარიგებებით, იკავებენ თანამდებობებს, მათ შორის მაღალ თანამდებობებს, მე ეს თანამდებობის პირები, გაუნათლებლები ადგილზე ვერაფერს ვერ აკეთებენ, ვერ წყვეტენ და მე აი რა ის რა პრობლემებზე საუბრობ, აი ამ ყველაფრიდან გამოდის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვენს ტელევიზიას, თქვენს მაყურებლებს, ვინც გულშემატკივრობდა, ვინც მეხმარებოდა, ვინც მამხნევებდა. მინდა ძალიან ძალიან დიდი მადლობა უთხრათ ამ ყველაფრის გარეშე, მე ვერ შევძლებდი, მივულოცო ახალი წელი და ვუსურვო ჩემგან მხოლოდ კარგი ამბები ესმოდეთ 2023-ში და შემდეგ წლებშიც. დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, თქვენს წარმატებებს გისურვებთ თქვენს საქმეებში და ასევე დაამდეგ შობა ახალ წელს გილოცავთ გადაცემა #ის სახელით. მადლობა.